მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენი 2D შუთერის შექმნას. დღეს უნდა გავაკეთოთ ლეველის დარესტარტება და ჩვენი პლეიერის სიკვდილი. იქამდე კითხავნა იქნება, რომ დაეხმაროთ არხს განვითარებაში, დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწოროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ახალი ვიდეოები. მოდი გადავიდეთ. წინაზე გავაკეთეთ ეს ჩვენი ჩიტი, როგორც გახსოვთ, რომელსაც შეუძლია მარტივი ვერტიკალური ფრენა, თუმცა სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ იმ პროცესებზე, რაზეც ვილაპარაკე, ახლა მინდა რომ რაღაცები დავამატოთ, მაგალითად background-ი და წინაღობები, რომლებსაც შემდეგ გავააქტიურებთ. და არ მინდა ამაზე ცალკე ვიდეო გავაკეთო, ამიტომ ნელ-ნელა რაც დაგჭირდება შემოვიტანთ ხოლმე. წინაზე როგორც გახსოვთ, განახეთ ასეთ story-დან როგორ უნდა გადმოწეროთ და შეაგდოთ აქ თქვენ პროექტში რაიმე რესურსი, მაგალითად წინაზე ჩიტი გადმოვწერეთ ასეთი პრინციპით, თუმცა ახლა მინდა განახოთ ერთ-ერთი საიტი, საიდანაც ასევე შეგიძლიათ დამოუკიდებლად გადმოწეროთ რესურსები და შემდეგ მარტივად შემოიტანოთ იუნიტისში. ეს საიტი არის ეს opengameart.org, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი ასეთია აქაც და შეგიძლიათ გამოიყენოთ. მე შევეცდებით დაგილინკოთ, რასაც გამოვიყენებთ, თუმცა წინაზეც მინდოდა დალინკვა, მაგრამ YouTube-მა რატომღაც არ მომცა საშუალება ლინკის ჩაგდების და ყოველი შემთხვევისთვის მოდი განახებთ, რომელ რესურსს ავირჩევ კონკრეტულად. აქ არის search-ი მარტივად. პირველ რიგში მოვძებნოთ background-ი, მაგერ დავსერჩავთ. და მაგალითად ეს background-ი შეგვიძლია ნებისმიერი გამოვიყენოთ, თუმცა ამას გამოვიყენებთ, ამას გადმოწერთ, დააჭერთ და გადმოწერთ, სადაც გინდათ. მე უკვე გადმოწერილი მაქვს და აღარ ვიზავ და ასევე დაგჭირდება წინაღობა, როგორც გითხარით, obstacle ესე და აქედან ავარჩიე თუ ზუსტად მახსოვს რომელი. მგონი მეორე გვერდზე იყო. არა, მეორე გვერდზე არ იყო. ნებისმიერის არჩევა შეგვიძლია, უბრალოდ მაინტერესებს მე რომელი მაქვს გადმოწერილი. Monster Thorns. ეს არის. ხო, ეს ავარჩიე წინაღობად. შეგვიძლია სხვა ასეთიც გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა. ამასაც გადმოწერთ, მოკლედ მეგობრებო. სადაც არის, იქიდან ამოაარქივებთ ორივე folders და შემდეგ მარტივად პირდაპირ ხელს მოკიდებთ, ამას მაგალითად, სადა Unity და აქ ასეთ folder-თან მიიტანთ ცარიელ ადგილას და ჩააგდებთ აქ. და სულ ეს არის. background-ზეც იგივე. ზუსტად მოკიდებთ ხელს, ჩავაგდებთ. დაიმპორტდება ყველაფერი. ასე მზად არის. როგორც ხედავთ, ახალი ფოლდერები გვაქვს ამ ასეთში. პირველი ეს არის background-ი, რომელზეც შემდეგ ვიმუშავეთ, მარტივად დასამატებელია, უბრალოდ ხელი უნდა მოკიდოთ და ჩააგდოთ. თუმცა ჯერჯერობით ხელს შეგვიშლის ეს background-ი, მაგრამ მაინც მინდოდა რომ გქონოდა პროექტში, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში ვიმუშავებთ და დავამატებთ მოგვიანებით, ამიტომ ჯერ წავშლი ამას, უბრალოდ ამ ფოლდერს შევინახავ აქ. ასევე გვაქვს წინაღობა, რომელიც ესე გამოიყურება. შეგვიძლია პირდაპირ ხელი მოვკიდოთ და აქ სცენაში ჩავაგდოთ. და იდეა რაც მაქვს, ისაა რომ ეს წინაღობები მინდა რომ ესე ავტომატურად გენერირებადი იყოს და აქეთ მოდიოდნენ ავტომატურად. რასაც შემდეგ ვიდეოებში გავაკეთებთ. თუმცა ჯერჯერობით მოდი აქ მოვათავსოთ უბრალოდ და გადავიდეთ იმაზე, რაც საკეთებელი გვაქვს დღეს, მართლა როგორც გითხარით, ჩვენი პლეიერი უნდა მოკვდეს ხო რაღაცნაირად. ეხლა როდემდე უნდა იფრინოს ესე ვერტიკალურად. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ მაგალითად მოდი ეხლა place დავაჭერ და უკეთ გაიგებთ ყველაფერს. ფრენა შეგვიძლია და მინდა რომ ძალიან მაღლა თუ ავედით ეს სცენას თუ გავწდით. მინდა რომ ლეველი დარესტარტდეს. ისევე როგორც სცენას თუ კამერას თუ გავწდით, აქ დაბლა, მინდა რომ ლეველი დარესტარტდეს. რაღაც ბორდერები გვექნება რა მოკლედ. უხილავი რა თქმა უნდა. ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? თუ ამ players დავაჭერთ,
სცენაში დავბრუნდეთ, აქ move tool-ი მოვნიშნოთ. და აი აქ ინსპექტორში თუ შევხედავთ, როგორც გითხარით წინა ვიდეოში, ყველას აქ ეს transform ელემენტი, რომელიც იმის მანიშნებენია, რომ რაღაც ობიექტი არსებობს, ხო, ჩვენ სცენაში. და აქვს პოზიცია, რა კოორდინატებს იკავებს, ხო, x, y და z. ნუ z არ გვაინტერესებს ამ შემთხვევაში. როცა აი მაგალითად აი აქ არის ჩვენი ჩიტი, მაშინ მინდა რომ ჩვენი ლეველი დარესტარტდეს, ხო? ამიტომაც უნდა შევხედოთ აი ამ პოზიციაში y-ს რა მნიშვნელობა აქვს. და ჩემ შემთხვევაში მაგალითად აი 5.8 აქვს. თქვენ შემთხვევაში შეიძლება სხვა ციფრი იყოს, ამიტომაც თქვენც უბრალოდ ეს move tool-ი აიღეთ და ეს თქვენი პლეიერი ამ სცენის მიღმა აიტანეთ და ნახეთ რა კოორდინატი აქვს y-ს და დაიმახსოვრეთ. ამ შემთხვევაში არის 5.8. თქვენ შემთხვევაში შეიძლება იყოს 6 ან 7, არ ვიცი. და ასევე იგივე გავაკეთოთ ახლა დაბლა და არის -5.7 დავამრგვალოთ, ხო? ანუ 5.8 და -5.7-ია ჩემთან. ეხლა გავაკეთებთ ახალ C# script-ს, უკვე გავაკეთე მე, თუმცა გაგახსენებთ როგორ კეთდება. მარჯვენა ღილაკით ამ assets folder-ის ცარიელ ადგილას დააჭერთ create C# script და მე დავარქვი kill player. თქვენ შეგიძლია იგივე დაარქვათ. უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ ადგილი არასდროს არ უნდა გამოტოვოთ ამ script-ს, ანუ ორსიტყვიანი თუა ერთად დაწერეთ მაინც, იმიტომ რომ Unity ვერ აყიქვავს სხვა შემთხვევაში. მოკლედ, გავაკეთეთ C# script-ი, გააკეთეთ თქვენც და გავხსნათ, ორჯერ დავაჭრეთ და გავხსნათ. ეხლა ეს სტარტი არ გვჭირდება ამ script-ში ჯერჯერობით, ამიტომ შეგიძლიათ წავშალოთ, ნუ თქვენ შეგიძლიათ დატოვოთ, პრობლემა არ არის. აი აქ მაღლა სადაც არის using Unity engine, ამის დაბლა უნდა დავამატოთ ერთი ხაზი using scene Unity engine scene management. და ამას აგიხსნით რა არის, უბრალოდ დაამატოთ, სხვა შემთხვევაში ვერ მოხდება ჩვენი კოდის დაწერა. შემდეგ ამ update-ში მოვდივართ და აი პირდაპირ ვეუბნებით, რომ თუ კი ჩვენი პოზიცია, ხო, y ღერძზე არის მეტი, ჩემ შემთხვევაში იყო 5.7-ზე, თუ რაც იყო, მოკლედ ამას არსებით მნიშვნელობა ეხა არ აქვს. აი აქ. ხო, ნუ 5.8-ზე გავაკეთებ. თუ კი ჩვენი პოზიცია არის მეტი 5.8-ზე y-ზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ წერტილზე უფრო მაღლა ვართ და გვინდა რომ ლეველი დარესტარტდეს. და ესე უნდა დაიწეროს ეს კოდი, ძალიან მარტივია. if transform, იმიტომ რომ transform-ის ელემენტია და პოზიციაა, ხო? პირდაპირ წერტილი position, წერტილი y, იმიტომ რომ y ღერძი გვინდა. თუ კი ეს მეტია 5.8-ზე, აქ კი ვწერთ უკვე რა გვინდა რომ მოხდეს. ჩვენ გვინდა მოხდეს რომ ლეველი დარესტარტდეს, რაც დაამარტივია, ლეველი რომ დარესტარტოთ, უნდა დაწეროთ scene manager წერტილი load scene და აი ფრჩხილებში წერთ 0-ს და აგიხსნით 0 რა არის. კაი, მოდი შევინახოთ ეს და ერთი წუთი დავბრუნდები მე Unity-ში, თქვენ თუ გინდათ არ დაბრუნდეთ, უბრალოდ მინდა აგიხსნათ ეს scene manager-ი რა არის. აქ ფაილებში თუ შევართ, build setting-ებს დავინახავთ და აი აქ არის ჩვენი scenes inbuilt, როგორც ხედავთ, მაღლა და აქ იქნება ყველა სცენა, რომელიც გვინდა რომ ჩვენ საბოლოო პროექტში თამაში იყოს და ჯერჯერობით მხოლოდ ერთია, იმიტომ რომ ერთი სცენა მაქვს და თქვენ სავარაუდოდ ასე გაქვთ. თუ კი მაგალითად ეს სცენა საერთოდ არ გაქვთ, ანუ სუცარიელია ეს თქვენი scenes inbuilt, აი ამას დააჭირეთ აუცილებლად add open scenes და დაამატებს. და ამის გასწვრივ როგორც ხედავთ, ინდექსი უწერია ნულიანი, სწორედ ეს აღნიშნეთ, რომ აი ამ კონკრეტული სცენის დარესტარტება გვინდა. და ანუ სხვა სცენებს რო დავამატებთ, იმას ცალკე ინდექსები ექნება, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული სცენის დარესტარტება გვინდა, ამიტომ 0-იანს ვწერთ. იმედია გაიგეთ, ძალიან მარტივია ეს. შეგვიძლია გავთიშოთ ეს და გადავიდეთ. ასევე იგივე უნდა გავაკეთოთ, თუ კი ჩვენი პოზიცია y-ზე ნაკლებია -5.6-ზე, ხო? თუ რაც იყო, მოკლედ ამის შეცვლა ყოველთვის შეიძლება და მოდი ამას დავაკოპირებ პირდაპირ.
და ესეც ასე. ეს ყველაფერი შეგვიძლია შევინახოთ Ctrl S-ით ან Command S-ით. თუ კი მაგზე ხართ, რა თქმა უნდა. გადავიდეთ და დავტესტოთ თუ მუშაობს ყველაფერი. Place დავაჭერთ. თუმცა ეხა არ იმუშავებს. მე მგონი სკრიპტის დამატება დამავიწყდა ჩემ player-ზე. ამიტომ გავთიშავ players მოვნიშნავ, არა. აქ არის. ხო, ნუ აი თქვენთან არ იქნება, არ დაგავიწყდეთ ეს kill player-ის სკრიპტიც თქვენ players დაამატოთ, ანუ ვიღებთ და ვაგდებთ აქ player-ში და აი players როცა მოვნიშნავთ, აქ ინსპექტორში გამოგვიჩნდება player script-ის მერე. Kill player. ეხლა შეგვიძლია დავაჭიროთ starts. და ვნახოთ თუ მუშაობს ეს ყველაფერი. დავფრინავთ, აი მაღლა ავედით და დარესტარტდა თამაში. ძალიან დაბლა ჩამოვედით და დარესტარტ და იგივე პოზიციას დავბრუნდით. ძალიან კაი, ესე იგი მუშაობს ეს ჩვენი თამაში. მოდი background ფერს შევცვლი ჯერჯერობით, რა კი ჩვენ background-ს არ ვიყენებთ, თან განახებთ როგორ შეგიძლიათ background ფერის შეცვლა ამ ლურჯი ფერის, რომელიც არ მომწონს არასდროს, თან ჩვენი player-იც ლურჯია და სუდად ჩანს. main კამერას ავიღებთ, მოვნიშნავთ და აი აქ არის background-ი, როგორც ხედავთ, რომელიც ლურჯზეა და ოდნავ შეგვიძლია სხვა ფერი მივცეთ. თქვენზეა დამოკიდებული, ამას მნიშვნელობა არ აქვს, თუ გინდა არ გააკეთოთ, მაინც უნდა შევცვალოთ და ცალკე background-ი გავაკეთოთ მერე. ხო, კაი. ასევე ეხა შემდეგი რაც უნდა ვქნათ, ისაა რომ მომავალში როცა ესენი იმოძრავებენ, ხო? ამასთან კონტაქტის დროს ასევე უნდა დარესტარტდეს ჩვენი თამაში, ხო? იმიტომ რომ ეხა თუ დავაჭერთ მაგალითად ჩვენ თამაშს ვნახავთ რომ არაფერი მოხდება ჯერ ერთი, იმიტომ რომ კოლაიდერი არა აქვს ამ ჩვენ obstacles, წინაღობას, რაც გინდა უწოდეთ და ნუ კოლაიდერები არ ვიცი გახსოვს თუ არა, პირველ ვიდეოში ვთქვი რომ წინა ვიდეოში რომ ვიყენებთ მათ, რათა ურთიერთქმედება ვაწარმოოთ სხვადასხვა ობიექტებს შორის, ხო? აი ჩვენ players დავამატეთ ეს circle collider-ი, ეს მრგვალი მწვანე ბურთი, რომელიც აქვს ახლა და ნუ იგივე უნდა დავამატოთ ამასაც, იმისთვის რომ პირველ რიგში ურთიერთქმედება შეეძლოთ და ნუ აი ნიშნავთ ამას ჩვენ წინაღობას და აქ add components ვაწვევით და ამ შემთხვევაში box collider-ს დავამატებ, იმიტომ რომ ფორმიდან გამომდინარე უფრო მოუხდება. პირდაპირ შეგვიძლია search-ში ჩავწეროთ box collider 2D, აუცილებლად 2D. ნუ ეს collider როგორც ხედავთ, ოდნავ დიდია. ამიტომაც შეგვიძლია edit colliders დავაჭიროთ აქ და აი აქ წერტილები როა ასე დავაპატარავოთ ჩვენი collider-ი. მაგალითად აი ესე რო იყოს. აი ეხა თუ დავაჭერთ place, ვნახავთ რომ ჩვენი ჩიტი ამაზე დაეშვება და დაჯდება ამის თავზე, ხო? და ეს არ მინდა მე მინდა რომ როგორც კი შეეხება ამ ჩვენ წინაღობას, ჩვენი level-ი დარესტარტდეს. ეხა როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? ისე ვხსნით ჩვენ kill player-ის scripts და ამ update-ის შემდეგ აი აქ ესენი არ აგერიოთ ეს ფრხილები update-ის შემდეგ კონკრეტულად აქ ვიყენებთ სპეციალურ მეთოდს, რომელიც ხშირად დაგვჭირდება ხოლმე და ეს არის on collision enter 2D. ხო, აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ on collision enter, იპოვოთ აქ on collision enter 2D, დააჭიროთ enter-ს და ავტომატურად გამოისახება ეს სინტაქსი. და აქ შეგვიძლია იგივე გავიმეოროთ, აი ეს შეგვიძლია დავაკოპიროთ. ეხა, აი ეს on collision enter რა არის? ამის ინიცირება ხდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა ჩვენი player-ი შეეხება რაიმე objects, რომელსაც აქვს collider-ი. ამ შემთხვევაში რა კი ამ ჩვენ წინაღობასაც გააჩნია collider-ი, შესაბამისად ეს level-იც დარესტარტდება, იმიტომ რომ ეს კოდი აისახება. მოდი შევამოწმოთ მაინც ყოველ შემთხვევაში თუ მუშაობს. და ნუ აი თუ კი შევეხევით, level-ი დარესტარტდა. საწყის პოზიციას უბრუნდება ჩვენი ჩიტი და აღარ ჩერდება აქ. ძალიან კაი, დღეისათვის ეს იყო.
შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებთ მუშაობას ამ ჩვენ წინაღობებზე, მათ ავამოძრავებთ და უფრო დინამიურს გავხდით თამაშს. იქამდე კი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გადაუზიაროთ თქვენ მეგობრებს, ვისაც აინტერესებს გეიმ დეველოპმენტი, რომ მარტივად მოგვაგნონ. მადლობა და დროებით.